აი შეხება შემდეგ თემას, შეგეთოთ რომ საქართველოსი დემოგრაფიული და ავტოსაგზაო შემთხვევების შემაშფოთებელი მონაცემების გარდა კიდევ ერთი არასასიამოვნო სტატისტიკა გამოქვეყნდა საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ოფიციალურ საიტზე. კითხულობთ 2015 წელთან შედარებით 2016 წელს 427 ადამიანით მეტი განქორწინდა, ხოლო რა შეხება ქორწინებას გასული წლის სტატისტიკით დაქორწინებული წყვილების რაოდენობა 2015 წელთან შედარებით 4256 ერთეულით ნაკლებია. როგორც ხედავთ, ამ მაჩვენებლით სტატისტიკა შემაშფოთებლად მზარდია. დღეს ჰეშტეგის გუნდის მათთან ერთად ეცდება გაარკვიოს და გამოიკვლიოს ის მიზეზები, რომლებმაც ამ რეალობამდე მიგვიყვანა. მანამდე კი ვნახოთ გიორგი ლალაძის გამოკითხვა მთავარი კითხვით, რა შეიძლება იყოს განქორწინების მიზეზი. რა არის განქორწინების მიზეზი უფრო მეტად საქართველოში? ალბათ სოციალური ფონი. ფინანსები თუ არ არის სტაბილური ძნელი არ შენარჩუნება ოჯახს როგორც მამაკაცი ასევე ქალისთვისაც. ოჯახური ძალადობა. სიყვარულით უნდა შეიქმნას ოჯახი და სიყვარული და ტრფიალი არის შესანიშნავი რაღაცა. პარალელურად, როდესაც ოჯახს ქმნი, მას ცოტა პრაქტიკული გონებაც უნდა დააყოლო. განქორწინების თავარი მიზეზი არის ჯერ უმუშევრობა, უფულობა და რა ვიცი, გაუგებრობა. ალბათ ნაკლების სიყვარული. და ნუ შეიძლება თქოს ნაუცფათები გადაუწყვეტილება. თუ არასრულწლოვანებია ასაკი და ის უპასუხისმგებლობა, რომელიც მათ გააჩნიათ ოჯახის როგორც ასე ვთქვათ ერთიანი ორგანიზმის წინაშე, თუ არიან სრულწლოვანები, მაშინ ალბათ უფრო ეკონომიკური მიზეზები, რომელიც შემდგომში ოჯახურ კონფლიქტებს იწვევს. ჯერ კიდევ განათლება მიუღებელი ბავშვები რო ქორწინდებიან, იპარებიან და ასე შემდეგ, მაგის ბრალია. ნაადრევი ქორწინება არა, თავარი მიზეზი ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჯერ კიდე არ იცნობენ ერთმანეთს კარგად, ნაადრევ ასაკში ქნიან ოჯახს და აქედან გამომდინარე, შემდეგ პირველივე პრობლემის, რავარს პირველივე პრობლემას შეეჯახებიან, ვერ უკლავდებიან ერთად ამ პრობლემას და აქედან გამომდინარე იშლება ოჯახები. რა ზრის ხართ ადრეულ ასაკში გათხოვებაზე? ადრეულ ასაკში მე პირადად წინააღმდეგი. ფიქრობ რომ ნაადრევ ასაკში თუ სტაბილურად გამოიყურები და სტაბილური ხარ თუნდაც ფინანსურად, ისევე ვიტყოდი რომ შეინარჩუნებ ჩვეულებრივ ოჯახს. მე წინააღმდეგი ვარ და არ ვარ მომხრე რომ ნაადრევად ქორწინება და ეს არის ალბათ მიზეზი. ადამიანი უნდა გათხოვდეს უფრო დასრულებული, აი დაღვინებული რასაც ქვია. ღალატის გამო თუ როგორ ფიქრობ შეიძლება ოჯახს დანგრევა? თქვა უნდა რომ ადამიანი ერთხელ გაღალატებს ის უკვე ორჯერ, სამჯერ და ასე შემდეგ. თუ მოითმენს კარგია, თუ არა და ღალატის გამო შეიძლება, რა თქმა უნდა, შეიძლება კი რა უფრო მეტად მაგე იქნება მიზეზი ახალგაზრდებში. ეს არც ერთ შემთხვევაში გამართლება არ არის, მაგრამ აქაც პრაქტიკული გონება ოჯახის ინტერესებიდან, პრინციპებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ არსებობს მონანიება, არსებობს დანაშაულის შეცნობა, არსებობს მონანიება თუ არა რაღაც სინანულის განცდა და აი ეს ყველაფერი უნდა იქნას გათვალისწინებული. თუ ეს მუდმივია და ის იწვევს კონფლიქტებს ოჯახში, ნამდვილად ჯობს, რომ ორივე მხარემ თავის გზა ნახოს. ღალატის გამო ჩემი აზრით ოჯახი უნდა დაინგრეს, იმიტომ რომ საყვარელ ადამიანს წესთან არ უნდა უღალატო. ეს უკვე წყვილზეა დამოკიდებული თვითონ და მათ ურთიერთგაგებაზე და მგონი არა. Ну ღალატი ამისგან რა თქმა უნდა თავი უნდა შეიკავოს როგორც ერთმა ასევე მეორე მხარე, მაგრამ აი ქალის მხარე მithumides. აქვს მნიშვნელობა კაცი ღალატობს თუ ქალი? კი, ძალიან დიდი. კაცი შეუძლია ახახა ნაღანა ქალის აიდანს. იცი არა, იმიტომ რომ ჩვენ თანაბარი ვართ, დღეს დღესობით უკვე თანაბარ უფლებიანები ვართ ქალბატონის მამაკაცებიც, ასე რომ ღალატი ღალატია. ღალატი არავის არ ეპატიება, მაგრამ ქალს განსაკუთრებით. ყველაფერი თანასწორი უნდა იყოს და ორივეს ერთნაირი უფლებები აქვს და ამიტომ არ უნდა იყოს განსხვავება რა, მაგრამ აი ჩვენ მენტალიტეტში მაინც ზის ეს, რომ განსხვავებულია და კაცმა მაინც უნდა გაიაროს და რაღაც ასე რა. მაინც ქართველი ვარ და რა თქმა უნდა კი. იმიტომ რომ ქალი კარგავს რაღაცას და კაცი არაფერს ღალატით. ასე ფიქრობ საზოგადოება, ქალს უფრო ნაკლებად ეპატიება ვიდრე მამაკაცს. თემაზე საუბარს ვაგრძელებ დემოგრაფიის აღორძინების ფონდის თავმჯდომარესთან, თამარ ჩებუდარიძესთან ერთად. ქალბატონ თამარ, მოგესალმებით. მოგესალმებით ქალბატონ თამარ. მოგესალმებით. ქალბატონ თამარ, საინტერესოა ეს სტატისტიკა, რომელიც გამოქვეყნდა, რამდენად იცნობთ და თუ შეიძლება უწოდოთ მას შემაშფოთებელი, ან უარყოფითი, ან რა იწვევს ამ თქვათ მატებას და ამ ტენდენციას?
მივესალმები თქვენს მაყურებელს, განსაკუთრებით აჭარის მოსახლეობას. დიახ, ეს მონაცემები ნამდვილად არის შემაშფოთებელი, თუმცა ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენ ამის შესახებ ვაკეთებთ განცხადებას. დემოგრაფიული პრობლემები არის საქართველოს ბოლო 30 წლის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა და დღეს უკვე ქვეყანაში ნომერ პირველი პრობლემა ტერიტორიულ მთლიანობასთან ერთად. რაც შეეხება დემოგრაფიული თემა, ძალიან დიდია, ძალიან ვრცელია და თქვენ რაც გაინტერესებთ კონკრეტულად, მოდით ამ თემას შევეხები, ეს არის ქორწინება და განქორწინება. ბუნებრივია, ქორწინებათა რაოდენობის შემცირება იწვევს სწორედ შობადობის კლებას. შობადობა 2016 წელს მივიღეთ 2700 ერთეულით ნაკლები, ქორწინებათა რაოდენობა კი 4200 ერთეულით ნაკლები. ზუსტად თანხვედრაშია თითქმის ეს რაოდენობა ერთმანეთთან და რაც შეეხება განქორწინებას. ზოგადად სტანდარტი არის ესეთი, თუ იზრდება ქორწინებათა რაოდენობა, იზრდება განქორწინებათა რაოდენობაც, ან პირიქით. მაგრამ ჩვენ მივიღებთ სულ სხვა და ეს დისბალანსი არ არის მხოლოდ 2016 წლის შედეგები, ეს წინა წლებშიდაც აღირიცხებოდა ესეთი დისბალანსი. ანუ იზრდება, ვთქვათ, მცირდება ქორწინებათა რაოდენობა და რომ უნდა მცირდებოდეს განქორწინებათა რაოდენობა, პირიქით განქორწინებათა რაოდენობა იზრდება. ანუ წარმოიდგინეთ, ეს კიდევ უფრო მძაფრს და კიდევ უფრო პრობლემურს ხდის ამ თემას. რაც შეეხება კონკრეტულად დემოგრაფიულ თემას, ეს ძალიან სერიოზული თემა არის, თუ რამ გამოიწვია ქორწინებათა რაოდენობის ასეთი კატასტროფული კლება საქართველოში, რომელიც არასოდეს არ დაფიქსირებულა ბოლო, აი 90-იანი წლების შემდეგ საქართველოში, ასევე შობადობის ასეთი კატასტროფული კატასტროფული კლებაც არის მიზეზი, ყველაზე მთავარი მიზეზი არის ის, რომ 80-იან წლებში საქართველოში დაიბადა 455,000 გოგონა, ხოლო 90-იან წლებში დაიბადა ზუსტად ამის ნახევარი 224,000 გოგონა. სწორედ 90-იან წლებში დაბადებული, განახევრებული გოგონების რაოდენობა შედიან ახლა უკვე დედობის ასაკში და ბუნებრივია, განახევრებული დედების რაოდენობა მოქცევს განახევრებულ შობადობას. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ამბობდით გასული 4 წლის მანძილზე, რომ დაიწყებოდა 25-წლიანი ციკლი სერიოზული კლების, შობადობის გარდაუვალი კლების პერიოდი საქართველოში და სწორედ ამიტომ იყო საჭირო და არის მნიშვნელოვანი სახელმწიფო დემოგრაფიული პოლიტიკის წარმოება ქვეყანაში. ჩვენ დავიწყეთ ეს ხელისუფლებასთან ერთად 4 წლის წინ, თუმცა პრობლემა იმდენად სერიოზულია ქვეყანაში, რომ ამას ჭირდება კიდევ უფრო სერიოზული მუშაობა ამ მიმართულებით. მოდით კონკრეტულად ქორწინებას და განქორწინებას შევეხები. ზოგადად ჩვენმა ფონდმა გავაკეთეთ ამ მიმართულებით ძალიან კარგი კვლევა და შემდგომ ამ კვლევის საფუძველზე ანალიზი. ქორწინებათა რაოდენობა ყველა ასაკობრივ სეგმენტში ყველაზე მაღალი არის 18-დან 25 წლამდე. ამ სეგმენტში კიდევ ყველაზე მაღალია 18-დან 21 წლამდე ასაკის ახალგაზრდებში. განქორწინებათა რაოდენობაც პარალელურად ყველაზე მაღალი არის სწორედ ამ ასაკობრივ სეგმენტში. ანუ თუ ჩვენ ამას უწოდებთ ადრეულ ქორწინებას, სწორედ აი ამ ასაკში ყველაზე მეტია ქორწინებათა რაოდენობა და ყველაზე მეტია განქორწინებათა რაოდენობა. შემდგომ ამას მოყვება მეორე ასაკობრივი სეგმენტი, ეს არის ქალბატონი თუ მამაკაცი, ანუ კვლევაში თუ არის ეს. გეტყვით. აი მაგამდე მივდივარ. დიახ. განქორწინებაში მცხოვრებ პირებთან ჩავატარეთ ჩვენ ეს კვლევები და სხვათაშორის ველოდით ჩვენ ამ შედეგებს. განქორწინებათა რაოდენობის დაახლოებით 80%-ამდე ინიციატორი არის ქალი. მიზეზები, თუ რატომ ინგრევა ოჯახი და თქვენს სიუჟეტს ვუსმენდი, თქვენს რეპორტაჟს, სადაც რამდენიმე მოქალაქემ თქვა, რომ ეს არის სოციალური პრობლემები. არამც და არამც, როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, სოციალური თემატიკა, ეკონომიკური მდგომარეობა ოჯახების არის ყველაზე ბოლო ადგილზე. პირველი საკითხი ეს არის: ვერ შევეწყვეთ ან არ პატიობენ ახალგაზრდა გოგონები? სწორედ განქორწინებათა რაოდენობის დიდი ნაწილი სწორედ ახალგაზრდებში არის. ახალგაზრდა გოგონები აღარ პატიობენ ქართველ მამაკაცებს იმას, რასაც წლების მანძილზე ადრე ძველი თაობები პატიობდნენ. პირველ ადგილზე არის ღალატი,
მეორე ადგილზე არის ძალადობა და შემდგომ მოდის სხვა პრობლემები. უპასუხისმგებლობა, ოჯახის მიმართ დამოკიდებულება და ასე შემდეგ. აი სწორედ ეს არის საქართველოში ნელ-ნელა ინგრევა სწორედ ის სტერეოტიპი, რასაც ქვია ის, რომ მამაკაც აქვს უფლება ღალატის, ხოლო ქალს ამის უფლება არ აქვს. არადა თუ კი ვართ მორწმუნენი ღმერთის წინაშე, როდესაც საკურთხეველთან მდგავართ, ერთგულების და ღალატის ვალდებულებაც ორივეს თანაბრად აქვს, ქალსაც და მამაკაცაც. ასე რომ სწორედ ეს სტერეოტიპი ინგრევა ქვეყანაში და ანგრევენ სწორედ ქალები და ისინი ითხოვენ მეტ ერთგულებას მამაკაცებისგან, მეტ თანადგომას, მეტ პასუხისმგებლობას ოჯახის მიმართ და ზოგადად განქორწინებათა რაოდენობის ზრდა იწვევს, ზრდა გამოიწვია სწორედ ოჯახური ღირებულებებისადმი უკვე გულგრილმა დამოკიდებულებამ, სწორედ იმ თაობაში, რომლებსაც უნდა გადაბარდეთ შემდგომ ქვეყნის სადავეები, მართვის სადავეები. სწორედ აი ამ თაობაში იწყება განქორწინებათა რაოდენობის ზრდა, ეს იმაზე მიუთითებს, რომ ოჯახური ღირებულებებისადმი დამოკიდებულება უფერულდება ქვეყანაში. ამ მიმართულებით აუცილებლად არის სამუშაო იდეოლოგიური კუთხით, იმისთვის, რომ ჩვენი მენტალიტეტი ავწიოთ და დაუკავშიროთ ჩვენს ტრადიციებს. სხვათაშორის ძალიან რომ მოგწონს ევროპა, მე ევროპა მომწონს იმითაც დღეს, რომ სწორედ ევროპაში დღეს ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ძლიერ და მყარ ოჯახებს. მყარი ოჯახის პროპაგანდა დღეს ყველა ევროპულ წამყვან სახელმწიფოებში მიმდინარეობს და მე მინდა რომ ჩემ საქართველოშიდან თუ კი ყველაფერში გვინდა რომ ევროპას მივემსგავსოთ და დავემსგავსოთ, ეს ძალიან კარგია. მოდით ამითაც დავემსგავსოთ. ერთი მხრივ გავიხსენოთ ჩვენი ტრადიციები, მეორე მხრივ გავხდეთ ევროპელები, მყარი ოჯახი და ძლიერი ოჯახი იყოს პრიორიტეტი. თუ ვიცით რაიმე მონაცემები სხვა ქვეყნებში, თქვათ როგორ დგას ეს საკითხი, ვიცით რა ევროპაში სხვა ღირებულება, სხვა ფასეულებები არსებობს, მაგრამ თუ გვაქვს ჩვენ აი შედარებები რომ გავაკეთოთ აი მზარდი სტატისტიკის მიხედვით, რომელიმე ქვეყნის კვლევა. იცით, ჩვენ ქონდა სტატისტიკა არ გვაქვს, თუმცა ქონდა ჩვენ გასული წლების მანძილზე სისტემატურად ვმუშაობთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან და რა თქმა უნდა ამ თემაზედაც ქონდა შეხება. იმ ევროპულ სახელმწიფოებში განქორწინების ძირითადი მიზეზი არის სწორედ პირველ ადგილზე არის ის, რომ ურთიერთგაგება და სხვათაშორის არის ღალატი, არის იქაც ძალადობა, არ არის ისე ევროპულ სახელმწიფოებში ქალზე ძალადობა არ არის. საქართველო და იმ ქვეყნებში სხვათაშორის ძალადობა მარტო ქალებზე არ არის, პირიქითაც ხდება მამაკაცებზე ქალებისგან. ესეთი შემთხვევები ძალიან ბევრი არის, ასე რომ ძალადობას როდესაც ვსაუბრობთ, ეს არ იგულისხმება მხოლოდ ის, რომ თქვათ ქალზე ძალადობა არის, პირიქითაც ხდება, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან მცირე დოზით არის მამაკაცებზე ძალადობა. დიახ, ანუ აი ეს არის სწორედ სოციალური პრობლემები. ეს არ ნიშნავს იმას, რომ სოციალური პრობლემები აბსოლუტურად გამურიცხულია, არ არის ესე. სოციალური პრობლემები რა თქმა უნდა ზოგადად მოქმედებს განწყობაზე, ცოლქმრის განწყობაზე. თუ პრობლემა არ აქვს, რა თქმა უნდა განწყობა უკეთესი აქვს, მაგრამ შესაძლოა სოციალური პრობლემებია, იქ განწყობა ფუჭდება. თუმცა საქართველოს მაგალითზე ზუსტად გეტყვით, რომ რატომღაც პარადოქსულია საქართველოში, რომ რაც უფრო გაჭირვებულია ოჯახი სოციალურად, მით უფრო მეტი შვილი ყავს, მით უფრო ბედნიერები არიან, მით უფრო ურთიერთგაგება აქვს. ნუ ეს რატომღაც პარადოქსულია ჩვენს ქვეყანაში, არ ვიცით რატომ, მაგრამ ესე ხდება. გავატან თამარ, საინტერესოა, რით შეიძლება სახელმწიფომ ან საზოგადოებამ მიიღოს მონაწილეობა, ვიცით რომ 25 წლიანი ფაზა ისაც თქვენ ახსენეთ დადგა საქართველოში, ანუ იმ ქალბატონების რაოდენობა ვიც უკვე დედობის ასაკში შევიდა, რა თქმა უნდა არის ნაკლები. რა შეიძლება სახელმწიფო მოიმოქმედოს, რომ ეს მზარდი და შემაშფოთებელი სტატისტიკა ესე თუ ისე რაღაც გამოსწორების გზაზე დადგეს? ჩვენ იცით გაეროს მოსახლეობის ფონდის კვლევები 2010 წლისთვის, რომლებმაც ვიწინასწარმეტყველეს, რომ 2050 წლისთვის საქართველოს ემუქრება დემოგრაფიული კატასტროფა, თუ სერიოზული ზომები არ იქნა მიღებული. დემოგრაფიული მიმართულებით სერიოზული ზომების მიღება დაიწყეთ 2013 წლიდან ახალი ხელისუფლების პირობებში და ჩვენ რამდენიმე ინიციატივა განახორციელეთ, 11 ინიციატივა, რომელმაც სერიოზული პოზიტიური ცვლილებები მოგცა და გეტყვით, რომ საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ გასულ წელს მთელი 2700 ერთეულით არის შობადობა შემცირებული, მატება არის მესამე და შემდგომ ახალშობილებში. მეორე ახალშობილებში არის სტანდარტული ანუ მაჩვენებელი შენარჩუნებული და თითქმის 2700 ერთეულის კლება მოდის პირველ შვილზე. ანუ თუ ქორწინებაში არ შედიან წყვილები, ბუნებრივია ბავშვები არ ჩნდება. საქართველოში ძალიან ნაკლები ბავშვი ჩნდება
მარტო ხელა ოჯახში, ანუ მარტო ხელა, ანუ არაკორტ რეგისტრირებულ ოჯახებში, ანუ მარტო ხელა მშობლები ძალიან ცოტანი არიან საქართველოში და ეს რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ ზოგადად საქართველოში პირველი ბავშვის პრობლემა დადგა უკვე ქვეყნის წინაშე. რა უნდა გააკეთო სახელმწიფომ? მოდით ესე ვთქვათ, რა უნდა გააკეთო სახელმწიფომ და საზოგადოებამ, რადგან დემოგრაფიული პრობლემა მსოფლიოს დღეს ერთ-ერთი მსხვილი პრობლემაა ევროპაში, ამერიკაში, იაპონიაში და ასე შემდეგ, ტიტულოვანერებს ეხებათ ეს პრობლემა და ყველგან სახელმწიფო და საზოგადოება მუშაობს თანაბარი წილობრივი მაჩვენებლებით. 50-50%-ია ზუსტად. სახელმწიფომ შარშან 2016 წლის ივნისის თვეში ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის დიმიტრი ხუნდაძის ინიციატივით მიიღო ძალიან მსხვილი პოლიტიკური დოკუმენტი, ეს არის საქართველოს დემოგრაფიული საფრთხების კონცეფცია, სადაც ყველა მიმართულება არის აღწერილი და ყველა პოლიტიკა არის განსაზღვრული. დემოგრაფიული პოლიტიკა ზოგადად ეს არის პოლიტიკების პოლიტიკა, რომელიც თითქმის ყველა მიმართულებას ეხება: მიგრაცია, ჯანდაცვა, სოციალური თემატიკა, დაბერების პოლიტიკა და ასე შემდეგ. ახლა უკვე თქვენ ახსენეთ, ჩვენ ყავდა რამდენიმე დღის წინ სტუმარი თემასთან დაკავშირებით, რასაც თქვენ შეეხეთ დემოგრაფიული პოლიტიკის კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელიც გაჭედილია სადღაც რომელიღაც უწყებაში პარლამენტში და ჯერჯერობით თქვა არანერი სიახლე და კარგი აქვს მენი ამ. არა, თქვენ გეშლებათ, შეიძლება მრავალს არა. არსად გაჭედილი არ არის, როგორც ჩანს, ვინ არ იყო თქვენი რესპონდენტი, არ ვიცი, მაგრამ მას არასწორი ინფორმაცია ჰქონდა. შეიძლება ეს ეხება მრავალშვილიან საკითხს, თორემ კანონი, ანუ პარლამენტის დადგენილება, დემოგრაფიული უსაფრთხოების კონცეფცია, რომელშიდაც მე პირადად ვიღებდი აქტიურ მონაწილეობას, პარლამენტმა მიიღო 2016 წლის ივნისის თვეში, ეს იყო ბოლო დოკუმენტი, რაც მერვე მოწვევის პარლამენტმა მიიღო. ეს არის ძალიან ერთი წელი ვმუშაობდით ამ დოკუმენტზე. ეხლა რა პროცესშია? ამ დოკუმენტს უნდა მოყვეს, სწორედ იმ კონცეფციაში წერია სამოქმედო გეგმის შემუშავება უკვე პრემიერის ხელმძღვანელობით, ანუ მთავრობის ხელმძღვანელობით და საბჭოს შექმნა. აი სწორედ ეს პროცესი მიმდინარეობს ახლა და სწორედ ამ პროცესზე მიდის მუშაობა, რომ რაც შეიძლება ცოტა დაგვიანდა, ვაღიარებ, რომ ცოტათი დაგვიანდა და გაჭიანურდა ამ სამოქმედო გეგმის მუშაობაზე დაწყება, დრო არ იცის, იმიტომ რომ ყოველდღიურად უარესდება მდგომარეობა და სწორედ სამოქმედო გეგმა, კონცეფცია, პოლიტიკა განსაზღვრულია მომავალი 30 წლის საქართველოში. 25-ის არა, ანუ ერთი დემოგრაფიული თაობის შემდგომ მთელი ერთ დემოგრაფიულ თაობაზე არის გათვლილი. სამოქმედო გეგმა ზუსტად უნდა დაიწეროს მომავალი 30 წლის, ანუ ერთი დემოგრაფიული თაობის. აქედან გამომდინარე ჩვენ ვერით ძალიან მალე დღეზე, რომ შეიქმნება ჯგუფი, რომელიც შექმნის. გეთახმებით. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, საზოგადოების ჩართულობა. საზოგადოების ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად, კერძო სექტორის ჩართულობა. ჩვენ ახლა მუშაობთ მრავალშვილიანებთან დაკავშირებით, საქართველოში სტატუსიც კი არ არსებობს მრავალშვილიანების შესახებ და მით უმეტეს მათზე სოციალურ დახმარებებს მხოლოდ თვითმმართველობები რამდენიმე ინიციატივას გასცემენ, ახორციელებენ. ამჟამად პარლამენტში მუშავდება მრავალშვილიანების შესახებ კანონი, კვლავ დიმიტრი ხუნდაძის ხელმძღვანელობით და ჩვენს შეტანილი გვაქვს ჩვენი ინიციატივები ამ მიმართულებით და ძალიან მალე განისაზღვრა. მაგალითად, მრავალშვილიანებს რასაც გაუკეთებს სახელმწიფო, გაუკეთებს, მაგრამ კერძო და ბიზნესში, სადაც ისინი მუშაობენ, ორგანიზაციებში, მათ შეუძლიათ არა, ისინი ვალდებული არიან, როგორც მოქალაქეები ამ ქვეყნის, რომ დადონ კერძო ინიციატივები. მაგალითად, თავდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, განათლების სამინისტროს არაჩვეულებრივი ინიციატივები აქვს შიგნით სამინისტროს თანამშრომლებისთვის, მესამე, მეოთხე და შემდგომ შვილებზე ისინი დამატებით, ანუ დანამატ სახელფასო დანამატს გასცემენ. მე არ ამგონია, რომ საქართველოს რომელიმე მოქალაქემ გამოთქვას პრეტენზია იმის შესახებ, რომ მრავალშვილიან ოჯახებს სახელფასო დანამატები და თუნდაც პრემიები მიეცეთ. ამაზე არ ამგონია, როდესაც უმიზეზოდ ეძლევათ დანამატები და პრემიები, სწორედ ეს არის პრობლემური. ამაზე არავინ საყვედურს არ გამოთქვამს. ასევე უნდა ჩაერთოს კერძო სექტორი, საზოგადოებრივი ორგანიზაციები და რაც მთავარია, სხვათაშორის ჩვენ აჭარაშიდაც ვაპირებთ ჩამოსვლას, ალბათ ივნისის თვეში ჩვენ დავპირდით აჭარლებს რამდენიმე წლის წინ, რომ აუცილებლად ჩამოვიდოდით და დიდ ღონისძიებას გამართავდით თქვენთან და რატომ? აჭარაში არასოდეს შობადობის კლება არ დაფიქსირებულა და ეს დაფიქსირდა სწორედ 2016 წელს. აჭარაში არასოდეს ქორწინებათა რაოდენობის კლება არ დაფიქსირებულა და ეს დაფიქსირდა სწორედ შარშან და ისევე როგორც მთელ საქართველოში ფაქტობრივად აჭარა გამონაკლისი არ არის, მაგრამ პირდაპირ გეტყვით, რომ ქართული გენოფონდი, საქართველოს გენოფონდში ეთნიკური ქართველებზე საუბრობ, ეს
დემოგრაფიული კლება ეხება ეთნიკურ ქართველებს. ქართული გენოფონდი იდგა აჭარის გენოფონდის მაჩვენებლებზე. ჩვენ ვიყავით მყარად იმით, რომ აჭარას ეჭირა მთელი ქართული გენოფონდი. დღეს უკვე აჭარის გენოფონდშიც არის სერიოზული ცვლილებები და სერიოზული კლება და რა თქმა უნდა ეს უკვე სახიფათოა საერთოდ საქართველოს გენოფონდზე, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ახდეს ის წინასწარმეტყველება, რაზედაც გაერო გვიწინასწარმეტყველებს, მაგრამ პირდაპირ გეტყვით, ჩვენ ვერ შევძლებთ საქართველოს ხელისუფლებამ რაც არ უნდა გააკეთოს. უკვე იმდენად გვიანია. ეს უნდა დაწყებულიყო 90-იან წლებში, უნდა დაწყებულიყო სააკაშვილის პერიოდში. ადრე უნდა დაწყებულიყო, ძალიან გვიან დავიწყეთ, მაგრამ როდესაც ჩვენ გვეკითხებიან, აი ხომ იმუშავეთ 4 წელი, აი ამდენი ინიციატივა 300 მილიონი დახარჯა ბიუჯეტმა. შედეგად რა მიიღეთ? ხომ მაინც კლება არის, არა? ჩვენ ვეუბნებით, ჩვენ რომ არ დაგვეწყო ამაზე მუშაობა 4 წლის წინ, დღეს ჩვენ ბუნებრივი მატება საერთოდ აღარ გვექნებოდა საქართველოს. მადლობა, ქალბატონ თამაშს.